Shuadram Shvidobisa, Oriata Srvatel, Slachrula Zagebuleomi. Este tot biparul Chanetzari de Nararis. Este șeurat copa Augustosomši, imomši, tornigeri juade, slačula, zagebulirom, konia. Asta mă uita atma gmirma samhedrom, șestina sakutare situațiile kveganes. Augustosomši, imomši, tornigeri juade, slačula, zagebulirom, konia. Titkmi sulat ganat gurdar, am denime cartule brigada. Dar umaramati gmiroba, presakartulos teritoriis, ara uci, ara med asi procente iknebode okupire bulirusati smir. Cartul ăsta nebesc, miro biserul mare perigaie geba, gușindel drem de cuitsodit. Ucuț alița zemetia, Ivanișuileps, Haribașuileps, Obahidzeps, Dinaradzeps, Rijuadzeps, Damat Hanagundeleps, imis gambe de obățchi arhopnit. Ucraina și Rusetis, Samhedro Danașauleps, Tavisi Sahelidar, condam capi opoziția da igaun. Imasatki verbe daven, Lavrovis sancțire bulcalișul, scaheci drostare baze uari utran, de sacartul ăsta în gazeve bul pozners, Asia tasi budușiar și utual în zura babașe de spirit. Gushim kholod is gavigit rom politikuri oponentebis da qopili khelisuflebis zizghma sheizleba ise dagakarguinos saxe rom sakutari kveqnis sidzulvilamde mikhvide sakutari istoriaze tkva uari da sakutar gmirebs lachrulat damartskhebulebi ezakho es dghis stumaria media mamise ishveli chveni reaktsia imaze rats gushim gavigit albat qvelaze mnishnalovan kitkvas gasts'ems pasuxs visi kveqana dghis sakartvelo augustos omis gmirebis tu tornike rizhvadzis da misi politikuri gundis gavimarjvebt rogorc sazoga doeba rusul narativ tanomši tu lachrulat martskhdebit. Vitrat Saubar Stristum Risa, formaci Sevda i Sev Saubrot Cartuliot, nebis Mohalate Ubriugans Hade Baze, in perspectiva Zeromul Sac, Cartuliot, nebis Rusuli interese, Artmev Sam Kueganas, da Guartmev Chuen, Sazogado Eba, Starodesac, Etmam Neblubas, Meore Imateba, Rogorium Daigos, Sazogado Eba, Bista Titoli Chuenganis, reacția adres, Ami Martule Bitkue Knebam, Șcelova de Chuenigad, Sami Skitwab, Stasupa Suhabena, Gagimina Chuelis, Armod Gensertian Național Urmozrobas, Generaliza Zagogava, Isa Savet Armod Gensertian Național Urmozrobas, Akia Bar. Bakhaze partia Rustavelis gzam pirulshi matloba titolt kvengas gadatsemashi monatsileobistvis modit davitsqot chartvit sakanumdeblo organodan sadats aris Agagi Minashvili da mastan davitsqeb saubars im umzimes temaze da umzimes ganzkhadebaze romelits movisminet tornike rizhvadzisgan mogesalmebit batono Agagi matloba gadatsemashi monatsileobistvis tvisobrivad araris khom nishnalovani tornike rizhvadze artsis ratkva man imitom rom is ganatsakhiarebs kartulotsnebas da chven saubrobt am shemtkhovashi im kveqnis khelisuflebaze romelits საკუთარ სამხედროებს, საკუთარ ქვეყანას და იმ ომს, რომელიც თავგანწირვით იყო სავსე, უწოდებს ლაჩრულს. Ეს რა გზავნილი იყო და რა განაცხადი იყო? მოგესალმებით, დეა. Მადლობა მოწვევისით. მივესალმები თქვენს სტუმრებს, მივესალმები მაყურებელს. Ეს კიდევ ერთხელ არის დადასტურება იმისა, რომ ჩვენ გვყავს ხელისუფლება ძალიან სამწუხაროდ, რომლის თავარი მიზანი არის სახელმწიფო ინტერესების ღალატი, რომლის თავარი მიზანი არის ჩვენი სახელმწიფოებრივი ჩამოშლა მთლიანად გადაყვანა რუსულ რელსებზე. ეს არიან ადამიანები, ადამიანებსაც ვეღარ უწოდებთ, ხო? ეს არიან
ეს არის ხალხი, რომელიც თავისი პოლიტიკური, ავანტყოფური, არაჯანსაღი ამბიციების გამო მათ შეუძლეთ შეურაცხონ ნებისმიერი ქართველი მოქალაქე, შეურაცხონ გმირები, რომლებიც მართლაც იცავდნენ საქართველოს თავისი მკერდით მთელი ამ წლების განმავლობაში, 2008-ში, 90-იანებში, 2008-ში, 2004-ში, ასევე სამაჩაბლოში რუსული აგრესიის პროვოკაციის დროს. Amitom, ეხლა მთავარი მიზანი ჩვენი ყველასი არის ის, რომ ჩვენი საზოგადოების არის ის, რომ რაც შეიძლება მალე ჩვენ ეს ხელისუფლება ჩამოვიშოროთ. Და საქართველოს მოქალაქეების ძალა არის იმაში და ჩვენი ქვეყნის ძალა არის იმაში, რომ ჩვენ აი გადამწყვეტ მომენტში, ყველაზე კრიტიკულ და კრიზისულ მომენტში საქართველოს მოქალაქეები, ქართველი ხალხი ახერხებს გაერთიანებას და ერთიან ბრძოლას საერთო მტრის წინააღმდეგ და სამწუხაროა, რომ ეს წერი სწორედ ქართული ოცნება, ჩვენი ხელისუფლება და თორნიკე რიჟოძის განცხადება მთელი ამის განსახიერება, ხო, რასაც ქართული ოცნების წარმომადგენლები მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იძახიან, ჩვენ მინდა შევახსენოთ საზოგადოებას, ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი პირველი საარჩევნო განცხადება 2012 წელს იყო ის, რომ საქართველომ დაიწყო ომი პირდაპირ, ეს არის რუსული ნარატივი, პირდაპირ ეს არის რუსული პროპაგანდის ნაწილი, იმიტომ რომ რუსული პროპაგანდა და პუტინის რეჟიმი აი ამ ნარატივს, რომ საქართველომ ომი დაიწყო, იყენებს საქართველოს დაქუცმაცებისათვის, ხო? და იყენებდა იმისათვის სოფლიოში სხვადასხვა ქვეყნებში, რომ მომხდარიყო აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობის აღება და ეს გაიმეორა ივანიშვილმა. მერე ჩვენ გვახსოვს მთელი ამ წლების განმავლობაში, როგორ მუშაობდა ქართული ოცნების ხელისუფლება ჰააგაში იმისათვის, რომ ჩვენი სამხედროები, საქართველოს მესამე პრეზიდენტი და ჩვენი სამხედროები დაესაჯათ, ხო? გენერალი გოგავა, რომელიც თქვენ გეყოლებათ ახლა გადაცემაში, რომელიც იყო მთავარსარდალი შეერაღებული ძალების და იცავდა ჩვენს ქვეყანას 2008-ში, აი მისი დადანაშაულება უნდოდათ ერთ-ერთი ეს ადამიანი საერთ ჰააგაში, თუმცა ჰააგამ გამოიტანა ის გადაწყვეტილება, რაც იყო სამართლიანი და მართებული, რომ ამ ომში დამნაშავეა რუსეთი და დადანაშაულის ადამიანები ვინც ჩამოთვლილია, ხო, 4 ადამიანი. ამიტომ მთავარი ამოცანა კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, მთავარი ამოცანა არის, რომ სწრაფად მოვიშოროთ ეს ხელისუფლება ამ ქვეყნის სათავიდან და საქართველოს გაუხსნათ შანსი, რომ გახდეს ეს ევროპული ოჯახის წევრი, სადაც არის უსაფრთხოება, სადაც არის განვითარება, სადაც არის კეთილდღეობა, სადაც არის განვითარებული შეერაღებული ძალები მათ შორის და ამ შეერაღებული ძალების სამხედროების ჩვენი ჯარისკაცების დაფასება, ხომ? ისევ 2008 წელს რო დაუბრუნდეთ, მე რაღაცა ესე თქვით თითქოს განმარტება გააკეთა ბატონმა ვოლსკიმ, რომ აი მიხეილ სააკაშვილიძე იყო საუბარიო. მე მინდა ყველა შევახსენო, 2008 წელს განვითარებული მოვლენა, დიახ, მიხეილ სააკაშვილიძე მაშინ სხვადასხვა სახელმწიფო ლიდერები თხოვდნენ, რომ ქვეყანა დაეტოვა, იმიტომ რომ ტერი იყო ძალიან ახლოს თბილისთან და უსაფრთხოების საკითხი იყო მისი სიცოცხლის და მან ქვეყანა არ დატოვა. ისე როგორც ზელენსკი, ხო, 2022 წელს ჩვენი აი მოვლენებით ძალიან მსგავსად ვითარდებოდა. არ დატოვა ქვეყანა. მიხეილ სააკაშვილი ქვეყანა რო გასულიყო, საქართველოს დამოუკიდებლობა ჩამოიშლო, ქვეყანა არ იარსებებდა დღეს. და ჩვენ გვახსოვს ახალ ქართული ოცნება, როგორ манипуლირებს ამ თემით. აი მაგალითად, ომში დადანაშაულება, პროვოკაციაში დადანაშაულება საკუთარი ქვეყნის მიხეილ სააკაშვილის, შემდგომ როდესაც პარტნიორების კრიტიკას ასე სჭირდება, ქართული ოცნების ლიდერები ჩადიან ევროპაში და ამბობენ, რომ აი პარტნიორები გვერდით არ დაგვიდეთ აგვისტოს ომში და თქვენ მაშინ მიგვატოვეთნო. რა მორალური უფლება აქვს იგივე ირაკლი ღარიბაშვილს ან ნებისმიერს, რომელიც განასახიერებს ქართულ ოცნებას, ერთის მხრივ ისაუბროს პროვოკაციაზე, რომელიც ვითომდა ქართულმა მხარემ და იყო და მეორეს მხრივ პარტნიორებს ულტიმატუმის ენით, შანტაჟის ენით ელაპარაკოს, რომ თქვენი ძალის ხმება საკმარისი არისო. ანუ ეს წენა, ეს კრიტიკა, რომ გქონდეს ნაციონალური მოძრაობის ყოფილ ლიდერს, რომელიმე გენერალს, გასაგები იქნება, მაგრამ როდესაც ამას ქართული ოცნება ამბობს, ანუ რამდენად თავსებადია ეს განცხადებები საერთოდ? ხადე არ არის თავსება. აი ნახეთ, ჩვენ თუ დავაკვირდებით და საქართველოს მოქალაქეები ყველა ამას აკვირდება ძალიან კარგად, რა ლექსიკა, რა რიტორიკა, რა გზავნილები აქვს ქართულ ოცნებას მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ეს გზავნილები ერთ-ერთ შემთხვევაში რუსულ გზავნილებს, პუტინის რეჟიმის გზავნილებს და ბელორუსის ლუკაშენკოს გზავნილებს, ხო? ის რომ მაგალითად ამბობენ რომ რთული ვითარება და არავინ არ იცის ამ ომის შედეგი რა იქნება, ანუ არ ამბობენ რომ უკრაინა გაიმარჯვებს, რომ რთულია მათთვის თქმა რუსეთის აგრესია განხორციელდა საქართველოში, ამაზე არ ლაპარაკობენ. როდესაც მოწინააღმდეგეებს და ოპონენტებს ნაცისტებს ეძახიან, ისე როგორც პუტინი ეძახის თავის ოპონენტებს ნაცისტებს, პუტინი ეძახის უკრაინელებს ნაცისტებს და ამ ასე თქვა წინაპირობით დაიწყო, აი ამ ფორმით დაიწყო ომი უკრაინაში და აგრესია უკრაინაში პუტინის რეჟიმმა, ხომ? ის როგორ მიმართავს ის საკუთარ მოქალაქეებს და როგორ ფეხქვეშთელავენ ადამიანის უფლებებს, ფუნდამენტურ უფლებებს ჩვენ ქვეყანაში და ისევე როგორც რუსეთში. რიტორიკა ერთნაირი არის, აგრესიული რიტორიკა, რომელსაც ერთ და რაც შეეხება ნატოსთან დაკავშირებით, ხო, რაც იყო ლაპარაკი, რომ რუსეთმა ომი და
დაიწყო, იმიტომ რომ არ უნდა რომ უკრაინა შესულიყო ნატოში. Ეს განცხადება ღარიბაშვილის თქმით პირდაპირ ერთ-ერთი არის გაგრძელება იმ რუსული რიტორიკის. აი თავი ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი რა არის დია. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ღარიბაშვილის ადმინისტრაციაში შექმნილია ბოტების და ტროლების დიდი კორპორაცია, რომელიც მუშაობს სოციალურ ქსელებში დასავლეთის და დასავლური ღირებულებების წინააღმდეგ და მუშაობს რუსულია, ეს ჩამორჩენილია, ასე ვთქვათ, რიტორიკის გასაძლიერებლად საქართველოში და რუსული პროპაგანდის გასაძლიერებლად. ამაზე მეტი ინდიკატორი ხო არ არსებობს. ამაზე მეტი ნიშანი ოფიციალურად ადმინისტრაციაში არის, პრემიერის ადმინისტრაციაში შექმნილი ეს, ასე ვთქვათ, დაწესებულება, ხომ? ეს კამპანია არის ამ ადმინისტრაციაში. ამიტომ ეხლა და როცა ლაპარაკი ევროკავშირში გაწევრიანება პირველში კანდიდატობის სტატუსი, შემდეგ გაწევრიანება. ჩვენ ყველა ერთად ფართოდ უნდა შევხედოთ სურათ. და მე მგონი ამაში უკვე ყველა დარწმუნდა, ვიც მაგალითად გარკვეულ წლების წინ მაგალითად 20-20ში ფიქრობდა, რომ ქართული ოცემის პირობებში კიდე შეიძლება რაღაცა რეფორმები განხორციელებულიყო და საქართველო დაახლოებოდა ევროკავშირს. დღეს ყველა დარწმუნებულია, როგორც ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ. ამ ხელისუფლების პირობებში ეს ვერ მოხდება. ამ ხელისუფლების პირობებში ჩვენ გვინდა რომ კანდიდატის სტატუსი მიიღოთ, მაგრამ ამ ხელისუფლების პირობებში ეს პრაქტიკულად შეუძლებელი. აი ნახეთ, გუში ბრუსელში იყო ჩასული ირაკლი ღარიბაშვილი, ლაპარაკობდა ევროპაში ინტეგრაციაზე და იმავე დღეს აი აქ პარლამენტის შენობაში ქართული ოცნების თავმჯდომარე აცხადებდა, რომ ის არ შეასრულებდა ვენეციის კომისიის რეკომენდაციას და აშანტაჟებდა ევროკავშირის წარმომადგენლობას საქართველოს, თითქოს თუ არ ამოიღებენ ასე ვთქვათ დეოლიგარქიზაციის მოთხოვნას, მაშინ ისინი ამ კანონს მიიღებენ, რომელიც ანტიდასალურია და მიუღებელია ჩვენი ევროპელი პარტნიორებისათვის, ხომ? ანუ დღესაც ისინი დგამენ ნაბიჯს, რომელიც არის ევროკავშირის პრინციპების წინააღმდეგ. ასეთ პირობებში პრაქტიკულად შეუძლებელია კანდიდატობის მოცემა, აი ესეთი აგრესიული რიტორიკული და ასეთი არა ანტიდასალური მოქმედებების შედეგად, ხო? იმიტომ რომ კიდევ მნიშვნელოვანია აკო ისიც, რომ კანდიდატის სტატუსი გასაგებია, რომ არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და იმ შემთხვევაში თუ არ იქნება სამომავლოდ ეფექტური ნაბიჯები, ეს არასდროს გადაიზრდება წევრობაში. ამიტომ მხოლოდ კანდიდატის სტატუსი არ კმარა იმისთვის, რომ დასალური ინტეგრაცია წარმატებულად ჩავთვალოთ. აი თქვენ დიახ დაასრულეთ და შემდეგ დავაზუსტებ. ზუსტად, ნახეთ, დია, არის რამდენიმე სახელმწიფო, ორი სახელმწიფო, მე ახლა ამ სახელმწიფოებს არ დავასახელებ, მაგრამ ორი სახელმწიფო, რომელსაც კანდიდატობის სტატუსი აქვს და ამ კანდიდატობის სტატუსი რომ წლების წინ მიიღო, ერთი 20 წლის წინ, მეორე 10 წლის წინ, მაგრამ ეს სახელმწიფოები ახორციელებენ არახორციელებენ დასალურ პოლიტიკას, მოდი ასე ვთქვათ. ეს სახელმწიფოები, მათი მოქმედებები არის უფრო დაახლოებული რუსეთთან. ანუ კანდიდატობის სტატუსი აქვს, მაგრამ კანდიდატობის პერსპექტივა დიდი ხნის განმავლობაში არ აქვს, თუ ამ თავის პოლიტიკას არ შეცვლიან. და პირიქით, ამ კანდიდატის სტატუსს იყენებენ იმისათვის, რომ ითქვან აი განცხადებების დონეზე, დეკლარაციის დონეზე, რომ თუ პროევროპული, ასე ვთქვათ, ხელისუფლებები არიან. სიმბოლოში ესე არ არის. და ევროკავშირისთვის ეს ბუნებრივი კიდევ ერთხელ ასვამბობდა, ევროკავშირი არის ღირებულებების ოჯახი, იდეების ოჯახი. ევროკავშირი იმიტომ არის ევროკავშირი, განვითარებული, წარმატებული გაერთიანება, რომ აქ შემოდიან ის სახელმწიფოები, რომელიც ფუნდამენტი არის დემოკრატია, თავისუფლება, თავისუფლების ბრძოლა, ღირებულებების უსაფრთხოება, აი ეს არის. და თუ ამ რეფორმებს არ ატარებ და ამ ღირებულებებს არ იზიარებს ხელისუფლება, მაშინ მისი შეყვანა აი ამ გაერთიანებაში იქნება წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ამ პრეცედენტს უბრალოდ ევროკავშირის წარმომადგენლები არ დაუშვებენ. ამიტომ ერთ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმისათვის რომ ჩვენ სრულფასოვანი წევრი გახდეთ ევროკავშირის, ხელისუფლება უნდა შევცვალოთ. აი თქვენ ხედავთ უკრაინის და მოლდოვის ვითარებას, ხომ? მიიღეს კანდიდატობის სტატუსი შარშან და უკვე წელს, წლის ბოლოს არის ლაპარაკი იმაზე, რომ დაიწყოს გაწევრიანების მოლაპარაკება. ეს არის ძალიან დაჩქარებული ტემპი. და წარმოიდგინეთ, ქართული ოცნების პირობებში ჩვენ რა დროს, ძვირფას დროს კარგავთ ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის. მაგრამ და აი აკო, ამ კონტექსტში არის თუ არა ქართული ოცნების დამარცხების ნაწილში მნიშვნელოვანი, მათ შორის მიხეილ სააკაშვილის მონაწილეობა და რატომ დღეს მესამე პრეზიდენტმა გააცხადა საკუთარი პოზიციის შესახებ წერილობითი განცხადება. მოდით ახლა მე და თქვენ და მაყურებლებმა ერთად მოვისმინოთ ეს პირდაპირ ეთერში და შემდგომ უკვე გადმოვალ კითხვით. ბოლო წვეთი იყო იმ მოღალატეების აღლუმი, რომელიც ვიხილე გუშინ აჭარის უზენაეს საბჭოში. საქართველოს ღალატმა და გარუსების მცდელობამ შეაღწია უკვე ყველა დონეზე. მიუხედავად ჯანმრთელობის მდგომარეობისა, ვაპირებ ძალიან აქტიურად ჩართვას ქართულ პოლიტიკაში, უკრაინაში ჩართულობის პარალელურად. უკრაინის გამარჯვებას გულხელდაკრეფილი კი არ უნდა ველოდოთ, არამედ აქტიურად მოვაახლოოთ, მათ შორის ჩვენი ინოვაციური და გაბედული ქმედებებით. დღეიდან ვაპირებ მონაწილეობა მივიღო ყველა სასამართლოში,
სადაც ფიზიკურად შევძლებ. Ასევე, როგორც ყოველთვის, მოუწოდებ ყველა ეროვნულ, ანტირუსულ ევროპულ ძალას ერთიანობისკენ. Მათ შორის პირველ რიგში ჩემს მიერ დაფუძნებულ პარტიას, ნაციონალურ მოძრაობას. Aia, ძალიან მნიშვნელოვანი პასუხი არის Mihail Saakashvilisგან, მათ შორის ის, რომ ვაპირებ ქართულ პოლიტიკაში ძალიან აქტიურ ჩართვას, კი ეს არის ძალიან კაფიო პასუხი ქართულ ოცნებაზე. Არა კონკრეტულად თორნიკე რიჟვაძეზე, არამედ იმ პოლიტიკაზე, რომელსაც ოლიგარქის გუნდი ატარებს. Აი, რამდენად პოზიტიური როლი იქნება ეს ფაქტორი, არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობისთვის, აი, მთლიანად ოპოზიციისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია Mihail Saakashvilis ჩართულობა ქართულ პოლიტიკაში, მითუმეტეს აი ამ გამდაწყვეტ პერიოდში, როდესაც ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგიული ამოცანები გვაქვს გადასაწყვეტი იმისათვის, რომ აი შესაძლებლობის ფანჯარა, რომელიც არსებობს, გამოვიყენო. Mihail Saakashvilis როლი უდიდესი არის არამარტო საქართველოში, არამედ რეგიონში და ამას ჩვენ არ ვამბობთ მარტო, ხო, მისი თანაგუნდელები, ამას ამობენ ჩვენი პარტნიორებიც და ჩვენი მეგობრებიც სხვადასხვა სახელმწიფოს და ევროპული სახელმწიფოს მაღალი თანამდებობის პირები, როცა ამბობენ, რომ მაგალითად ჩვენ შევცდით, როდესაც არ გავითვალისწინეთ Mihail Saakashvilis შინდელი პროგნოზები, 2008 წლის პროგნოზები, რომ მსგავსი მოვლენები გამოვითარდა, რუსული აგრესია გამოვითარდებოდა უკრაინაში. Და დღეს ამას კიდე უფრო აფასებენ, ამიტომ მის ჩართვა არის ძალიან მნიშვნელოვანი, კიდე ხაზი მინდა გაუსვა და აი ეს ერთიანი ბრძოლა, კოორდინირებული ბრძოლა. Მე აქ არ გულისხმობ არც ერთიან სიებს, არც ერთიან რაღაც პარტიულ, ასე ვთქვათ, ლოჯისტიკურ აქტივობებს საარჩევნო მიზნებისათვის. ჯერ არჩევნებზე ლაპარაკი არის ძალიან ნაადრევი. ეხლა ჩვენ უნდა მოვახდინოთ კოორდინირება და თანამშრომლობა იმისათვის, რომ მოემზადოთ საბოლოო გამარჯვებისათვის. Და გამარჯვება რომ მოიპოვოთ, კი ეს გამარჯვება იქნება არჩევნებზე, მაგრამ ამ გამარჯვებას ჭირდება მუხტი. Და ამ მუხტისათვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს თამხვედრი მოქმედებები პოლიტიკური პარტიების დიახ, ნამდვილად და ერთიანობა. Და პირველ რიგში აქო ერთიანობა არის საჭირო ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში და იყო იქ ძალიან კაფიო ჩანაფი, რომ პირველ რიგში მოგიწოდებთ, რომ პარტიაში შეინარჩუნეთ ერთიანობა, რაც ამ მონაცემებით ხო ჩვენ ამას ვერ ვხედავთ. Ხო, იმიტომ ძალიან სამწუხაროა, რაც სამწუხაროდ ახალმა მენეჯმენტმა განახორციელა მას შემდეგ, რაც გაიმარჯვა თავმჯდომარის არჩევნებში, ხო, ამ წლის დასაწყისში და გამარჯვებიდან 5 დღის შემდეგ ჩაატარა პოლიცაბჭო და პოლიცაბჭოდან გაიყვანა ადამიანები, რომლებიც ძალიან აქტიურად მონაწილეობდნენ ამ პარტიის საქმიანობაში, ისე რომ ამ ადამიანს არც უთხრა დაუმალა მალულად. Მე საკრებულოს სიებიდან გაიყვანა ვიღაცების ადამიანები, ვინც მათ თანხმებოდნენ. Მე ხედავთ რა ხდება ეხა ჩალენჯი ხაში იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული სუდი ზეგავლენა ხდებოდა არჩევნების პროცესზე, ანუ კონკურენცია სადაც იყო, იქაც მენეჯმენტის წარმომადგენლები ცუდად ერეოდნენ არჩევნებში. Ანუ ეს არის ძალიან ცუდი, ეს პრაქტიკა უნდა შეიცვალოს. მაგრამ ზოგადად და ამან გამოიწვია ყველაფერი ნაციონალურ მოძრაობაში, რაც დღეს ხდება, მაგრამ ზოგადად კიდე ერთხელ ვიმეორებ. ჩვენ ახლა გადამწყვეტ მომენტში შევდივართ და მე ვარ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი, იმიტომ რომ ხას უსვამ აი მარტის მოვლენებმა, აი ბოლოს მარტის მოვლენებმა ანახა კიდე ერთხელ, რომ ქართველი ახალგაზრდები, ყველა მოქალაქე, ნებისმიერი ასაკის მოქალაქე, ნებისმიერი პოლიტიკური მიმდევრობის, ხასიათის, პროფესიის, ყველა ეს ადამიანი ერთიანდება იმისათვის, რომ დაიცვას საქართველოს ევროპული პერსპექტივა. თან ერთიანდება არა პასიურად ტელევიზორებთან, არამედ გამოდის ქუჩაში და იცავს ქვეყნის ინტერესებს. და თქვენ ნახეთ, როგორ მოუწია უკან დახევა ქართულ ოცნებას, როცა პირდაპირ დაეჯახა ქართველი ხალხის ნებას. ეხლა ამიტომ ჩვენ და ამ მარტის ამბებმა ჩვენ გვასწავლა ერთი გაკვეთილი გვაჩვენა ყველა ჩვენთანგანს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია წყობრი გზავნილი, ძალიან მნიშვნელოვანია შეთანხმებული გზავნილი. აი ეს მნიშვნელოვანია ერთიანობა, რომ ყველა პარტია, საზოგადოებრივი ორგანიზაცია აი ერთიან გზავნილზე შეთანხმდეს. რა არის ეს გზავნილი? ეს გზავნილია ის, რომ ეს ხელისუფლების, ამ ხელისუფლების შესვლა არის აუცილებელი, რომ საქართველოს მიიღოს კანდიდატობის სტატუსი და გახდეს ევროკავშირის წევრი. Და იაკო, თუ არის ეს რესურსი რეალური, მათ შორის პარტიის შიგნით, ეს აუცილებლად უნდა გკითხოთ, იმიტომ რომ ორივე მხარეს აქვს წენა. ორივე მხარე ფიქრობს, რომ ერთი მეორეს უსამართლოდ მოექცა. Mihail Saakashvilis ფაქტორი, პოლიტიკაში დაბრუნება, ერთიანობისკენ მოწოდება, იქნება თუ არა ის მნიშვნელოვანი გარემოება, რაც გადაწონის ამ პირად წენას, ერთად დასხდებით, ერთი სტრატეგია გეკნებათ, იმიტომ რომ ერთი პარტია ხართ. აი, მაგალითად, თქვენ ახლა მერთვებით საკანონ ორგანოდან, სადაც დღეს საგარეო საქმეთა მინისტრს უსმენთ, არ აქვთ პასუხები და საგარეო კურსი ხედავთ, რომ სრული სვლით რუსეთისკენ, დისტანცირება დასავლეთისკენ. აი, მათ შორის ძლიერი ნაციონალური მოძრაობა საკანონმდებლო დონეზე წყომ საჭიროა ძლიერი ოპონირებისთვის. ყველა ფრონტზე რასაკვირველია, მაგრამ პარლამენტის, რადგან აქედან გვერთვებით. დიახ, ნახეთ,
პირველ რიგში ნაცხელმოძრაობა რომ იყოს ძლიერი, ის უნდა ეფუძნებოდეს პრინციპებს დემოკრატიულ თამაშის წესებს, ხომ? მე ვერ დაგეთახმებით, რომ ჩვენ რაიმე სახით ასე ვთქვათ, ამის საწინააღმდეგოდ ვიმოქმედეთ, იმიტომ პირიქით, არჩევნებში, როდესაც ესეთი ფორმით გამოაცხადეს არჩევნები, ჩვენ ნიკა მელია მონაწილეობა მიიღო არჩევნებში, დამარცხების შემდეგ მიულოცა და ჩვენ გვახსოვს ის ახალი მენეჯმენტის დაპირებები რა იყო, ხომ რომ გაერთიანება პარტიის. ამის ნაცვლად რაც გააკეთეს, დავინახეთ კიდევ ერთხელ მე რომ პოლიცაბჭოს მალულად დანიშნა, შემდეგ ადამიანების გამოყვანა პოლიცაბჭოდან, სიებიდან გაყვანა ადამიანების, განცხადებები და ასე შემდეგ. ანუ სინამდვილეში მე იმედი მაქვს რომ ახალი მენეჯმენტი დაფიქრდება ამაზე. დაფიქრდება და გარკვეულ ცვლილებები განხორციელდება პარტიაში, თუ ჩვენ გვინდა რომ ეს პარტია იყოს ძლიერი. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხარვეზი გამოჩნდა ამ პერიოდის განმავლობაში, ხა გავიდა, ხო 100 დღე და კიდევ უფრო მეტიც გავიდა, არც ერთის დაპირება შესრულებული არ არის და ნუ ეს პრობლემატურია ხომ გვესვის და არაფორმალური გავლენები რომელიც არსებობს და რომელიც ძალიან ცალსახაა, ხო? ხა თავად ყოფილი შეგან საქმეთა მინისტრის ამაზე საჯაროდ ლაპარაკობდა, ხო, უკრაინის ერთ-ერთ თავზე. ამიტომ მე არ მინდა ეხა ამ თემებზე შევიდე, რა ხნა უბრალოდ მოყვა ამ საქმეს. ამიტომ ეხლა ყველა იმისათვის რომ გავემორჩილო, თავარია რომ ყველა ჩვენ საქმიანობდეთ და მოქმედებდეთ პრინციპებზე დაფუძნებულები უნდა ვიყოთ, იდეებზე დაფუძნებულები უნდა ვიყოთ და ამ მის შედეგად ჩვენ ყველაფერს მივახცევთ გაერთიანებით, ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მოქალაქეების გაერთიანებით და ხელისუფლების ცვლილების შემდეგ დამერწმუნდეთ, დაჩქარდება კანდიდატობის სტატუსის მიღება, სტატუსის მიღებაც და გაწევრიანებაზე მოლაპარაკებების დაწყებაც. რამდენიმე კვირაში შეიძლება მოხდეს მაგალითად კანდიდატობის სტატუსი ხელისუფლების ცვლილებაში, იმიტომ რომ ხელისუფლების ცვლილება ნიშნავს იმას, რომ საქართველოში მოვა კოალიციური ხელისუფლება, რაც ნაციონალური მოძრაობაც იქნება და სხვა პარტიებიც იქნებიან. ეს კოალიციური ხელისუფლება გაატარებს იმ მნიშვნელოვან რეფორმებს და უკვე სანდო იქნება ჩვენი პარტნიორებისათვის ეს ხელისუფლება, სანდო იქნება იმ კუთხით, რომ ეს ძალიან სასწრაფო დაუცლებელი რეფორმები ყველა მიმართულებით იქნება გატარებული, რაც ნიშნავს იმას, რომ სწრაფად მივიღებთ კანდიდატობის სტატუსს და ძალიან მალე მივიღებთ, ასე ვთქვათ, დაიწყება გაეწევრიანებაზე მოლაპარაკება და ის შესაძლებლობის ფანჯარა, რომელიც ახლა არის ღია, გარჩება ღია ჩვენთვის და ჩვენ ამ ფანჯარას გამოვიღებთ. ძალიან დიდი მადლობა. კოაკაკი მინაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს საკანონმდებლო ორგანოდან. ახლა უკვე ვინაცვლებთ სტუდიაში ჩვენ სტუმრებთან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით გენერალი ზაზა გოგავაკია ბარბაკაძე, მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. თუმცა თემა არის ძალიან ძიმე, რაზეც დღეს უნდა ვისაუბრო და დარწმუნებული ვარ ორივე თქვენგანისთვის ძალიან ძიმე მოსასმენი იყო. მოდით ბატონო ზაზა თქვენგან დავიწყებ, იმიტომ რომ თქვენი პასუხი ახლა ყველაზე რელევანტურია ჩემი აზრით თორნიკე რიჟვაძის მისამართით. ვინ არის სინამდვილეში თორნიკე რიჟვაძე და რა არის სინამდვილეში ლაჩრობა? პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიდება საქართველოს, დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. რაც შეეხება თქვენ დასმულ შეკითხვას, პირველ რიგში გიპასუხებ იმას, რომ ყოველ ჯერზე, როდესაც ესეთი განცხადება ვრცელდება, ამას ძალიან დიდი დარტყმა მოაქვს ყველა სამხრეებიან ადამიანზე, ვინც ამ უმში მონაწილეობდა. მით უმეტეს იმ ადამიანებზე, ვისაც პასუხის საპასუხისგებლო ესე ნეჭირა, ანუ იცით რომ ამ ბრძოლის დაკვე მინდა განსაზღვრო. საქმე ეხება 2008 წელს რუსეთ საქართველოს ომს, კონკრეტულ ბრძოლას და როდესაც ეს ადამიანები, მე შემიძლია პირდაპირ თქვა არ მახასიათებს ესეთი საუბრები, მაგრამ ეს არარაუბები, რომლებსაც ჯერ კიდევ საქართველოს მოქალაქეობა აქვს და ესეთ რამეს აცხადებენ, თურმე ლაჩრულად წაუგია ომი საქართველოს, აქვე უნდა დაფიქრდეთ იმაზე, რომ ეს არის იმ ომის ერთ-ერთი შემადგენელი ცხელი ფაზა, ბრძოლა და როდიდან ითვლება საქართველოში მისი არსებობის დღიდან დღემდე, როდიდან ითვლებოდა საქართველოში ერთთან ბრძოლა ლაჩრობად, ჯერ ამაზე გასცემ პასუხი. მაგრამ პირდაპირ მე შემიძლია ვთქვა, ეს არ არის თორნიკე რიჟვაძის მხოლოდ მოსაზრება, ეს არის კოლექტიური თორნიკე რიჟვაძეების მოსაზრება, რომელიც მოკალათებულია ეხლა საქართველოს ხელისუფლებაში თავიანთი მამა მარჩენალის სამადობით, ბიძინა ივანიშვილის სამადობით და ლაჩრობა ის კი არ არის, რომ ბრძოლის ველზე წახვიდე, მტერზე ებრძოლო და შემდეგ მასთან
omi gaagrzelo, vinț gadar ceaimațe. Lachluba aris, isrom, șeni azri ar gagaceni, da sa n-am argai huice, șeni mama marcenali, da, mesi ceaci agi gdetmen, telefon și roundat cu adres, da, vis la șeurat, scopa unda mi-a renuda, șenku erana, scopul una cam utharu, ziri, aesari, lachluba. Lachluba aris, isro desat, ert dres, midihar da, vitom, ehla ho, ehla perigași frubia, vitom ativsem, kemire bizo jahe. Mat xovnas, mat shvileps, mat tzmeeps, mat tedeps, mat mshobleps. Da shemdeg gamudihar da ese omakhianat, rodesats ragatsebze pasukhebi aragak, omakhianat ambopro, qvela isla, qvela es adamiani vits ikibzoda lacharia. Lachroba is aris, romelis atasobit samkhrebiani adamiani, romelis dges tavdatsvis zalebshia gaertianebuli. Dgesats ღირსეულად ემსახურება სახელმწიფოს და ლაჩრობა არის ზუსტად მათი ამოსურა ტალახში მათი ამოსურა უბედურობაში ლაჩრობა არის როდესაც უმაღლესი მთავარსარდალი ამ ბრძოლის პუტინის მითითებით ყავს გამოკეტილი ციხეში ლაჩრობა არის ის რომ ამ ომის დროს თავდაცვის მინისტრი პოლიტიკური დევნილია დღეს და ქვეყანაში არ უშვებს ლაჩრობა არის ის რომ შენი სამხედროების წინააღმდეგ ცდილობდი რომ როგორმე იქნება რაღაცა გზები გამოგენახა რომ ისინი დაედანაშაულებიათ ლაჩრობა არის ის რომ არ გჯეროდა რომ შენი ქვეყნის მოქალაქეებმა შენი ქვეყნის სამხედროებმა რომელმაც დაიცვეს საქართველოს თავისუფლება ისე როგორც შეძლეს ამ სიტყვებს მე პირდაპირად ისე როგორც შეძლეს დაიცვეს ლაჩრობა არის ამის არაღიარება და ლაჩრობა არის ის როდესაც შემდეგ დღეს არაერთხელ გავაკეთე მე ეს კომენტარი რომ შენი მტრის ვიღაც რაღაც ძალებთან უშვებ ამას ქვეყანაში დაასდევ შემდეგ ესკორტირებით ამ ყველაფერს უყურებ როგორ აღვირახსინლად ისინი გადაადგილდებიან საქართველოს ტერიტორიაზე და შემდეგ მათ სამშობლოში უშვა აი ეს არის ლაჩრობა და ამაზე უნდა დაფიქრდეთ აი ეს უნდა აუხსნან ხო შეიძლება ვიღაცამ თქვა ასე ხარ რომ მათ შვილები ყავთ რა სიტყვებით ამკობენ შვილები არა ყავთ იმ გარდაცვლილ გმირებს რომლებიც ზოლის ველზე დაიცნენ და აქვე მინდა თქვა ერთხელაც არ აუგნიშნიათ თავის სიტყვებში ყოველთვის ესეთია მსხვერპლად შეწირული საქართველოს შვილები ეს არ არის მსხვერპლი ეს არის ბრძოლის ველზე დაცემული გმირები და კეთილი ინებოს ყველა ადამიანმა ესე მოიხსენიოს. აი ეს არის ლაჩრობა და ეს არის ამის გამოვლინება. მაგრამ რატო დაშირდათ დღეს? რატო ჭირდებათ ეს ყოველთვის მაშინ, როდესაც რაღაცა დიდი აქვს გადასაფარი? აცოცხლებენ იმიტომ რომ ეხლა 12 პუნქტი აქვს შესასრულებელი და მე სამხედრო კუთხით დაუკავშირებ ამას. ზუსტად იმათ ეუბნებიან, ნატოს ეუბნებიან დღეს, რომ იცით რა ეს რომელი ჯარი გინდა თქვენ, რომელი ქვეყანა გინდათ მიიღოთ თქვენ ნატოში, რომელიც ესე ლაჩრულად ესე შეუძლია გაგებული ომის ლაჩრულად. ესენი გინდა თქვენ, ჩვენ ეს ხალხი ვართ, ჩვენ არა ვართ ღირს იმისა, რომ თქვენთან მოვიდეთ. ეს არის ამათი შენიღბული ბუნება ეს ამათ. მაგრამ ეს ნიღაბით ჩამოეხსნათ უკვე. აქამდეც ვიცოდით ჩვენ ესენი ვინ იყვნენ, მაგრამ დღეს ეს ნიღაბით ჩამოეხსნათ. ეხლა პირდაპირ გეუბნებით, ეხლა ხვალ გამოვლენ და რაღაც რაღაც დაჯილდოების ცერემონია ჩაატარებენ თავდაც სამინისტროში. აი 26 მაისი აგერიყო. ხო? და ვიღაცას კიდე ერთ ვარსკვლავს მიცემენ. მერე ორი კვირის მერე გალანძღავენ მათ ესეთი სიტყვებით, რომ ლაჩრები ხართ, კაც. იქ ვინც იყავით, ყველა ლაჩრები ხართ. ხო და აი თუნდაც ამ დაჯილდოებას ბატონო ზაზა, რა ფასი აქვს, იმიტომ რომ აი მე გულწრფელად ვერ ხვდები, როგორ შეიძლება ნაციონალური მოძრაობა ისე გეზიზღებოდეს, რომ ქვეყნის ისტორია შეიზიზღო და გადაწერო, იმიტომ რომ რომელიმე პოლიტიკური ძალისთვის 2008-ში არავინ იბრძოდა, ხო? იბრძოდით და იბრძვით დღემდე საკუთარი სახელმწიფოსთვის და საქართველოსთვის და ამის გაგება დავიჯერო ასეთი რთულია ქართული ოცნების თვეს. არ არის ეს რთული, მათ ზედმიწევნით იციან, რასთან აქვს საქმე. აი თქვენ კარგად აღნიშნეთ ახლა, რომ ჩვენ იქ არ ვიბრძოდით ნაციონალური მოძრაობისთვის. იმდენი მოახერხეს, რომ ჩემნაირი ადამიანებიც კი პოლიტიკაში წავიდნენ. მიხვდით, იმდენი მოახერხეს. ამ ხალხმა, რომ სამხედროები კი, რომელიც ჩვენ ჩვენი პროფესიით ვემსახურებით ქვეყანას და ვემსახურებოდით დღემდე, დღესაც ვემსახურებით და ხვალაც თუ დაჭირდებათ, ვემსახურებით, ჩვენ კი პოლიტიკაში წავიდით. არ დატოვეს ადგილი, სადაც მათ არ დაანაგვიანეს, არ გააუბედურეს, ანუ ღირსება არ შეულახეს. ადამიანები ლაპარაკობენ ღირსებაზე და ბრძოლას
ადამიან ლაჭრობა. როგორ შეიძლება ესეთმა ქვეყანამ, ესეთ ქვეყანაში თავარსარდალმა, შემდეგ ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში ყოფმა ადამიანებმა ისურვონ, რომ მისი თავდაცვის ძალები უფრო მაღალ დონეზე ავიდეს, გაძლიერდეს. იცით ალბათ თქვენ ყველამ, რომ ჩვენ აი ტაბუ დადებული თემები გვაქვს, არ საუბრობ თავდაცვის ძალებზე, არ ვაკრიტიკებთ მათ ღიად, იმიტომ რომ იქ ათასობით ჩვენი თანამემამულე ღირსეული ჯარისკაცი, ჩვენი ოჯახის წარმომადგენლებს ვეძახი ჩვენ მათ, იქ დღესაც მსახურობს და არ გვინდათ ამ ხალხს გული ვატკინოთ, მაგრამ ვერ ისვენებენ უკვე. ეს ის საზღვრებია. ალბათ არასდროს არ გინახიათ ესეთი ანერვიულებული ზაზგოგავა ეთერში. ეს ის საზღვრებია, რასაც უკვე ჩვენც არ მოვითმენთ. გამორიცხულია, რომ ეს მათ ვაპატიოთ, გამორიცხულია, რომ ეს მათ გაუტაროთ. არ არსებობს დღეიდან. Ხო, ექნებათ ამაზე უმკაცესი პასუხი ყოველთვის და დაინახავს ქართული საზოგადოება, დაინახავს საქართველოს მოსახლეობა იმას, თუ რა პასუხი ექნებათ ესეთი შეურაცხყოფებისთვის, ჩვენი გარდაცვლილი ბრძოლის ველზე დაცემული ბიჭებისათვის. მე კიდე ერთხელ ვაცხადებ, ნებისმიერი რამე შეუძლია გააკეთონ თქვან იგივე თავარსარდალზე, თუნდაც უმაღლეს თავარსარდალზე, ცოცხლებზე, მაგრამ გარდაცვლილებს თავი დაანებონ. ჩვენი ვალდებულება არის იმ გარდაცვლილი ბიჭების წინაშე, ცოცხალი ადამიანების წინაშე ჩვენ ვალდებულებები არ აქვს. მით უმეტეს ვალდებულება არ ამათ გიორგი ვორსკის წინაშე და აქედან ვეუბნები. პირდაპირ ვეუბნები, თვალებში მიყუროს და გვარები დაასახელოს სასწრაფოდ იმ სამხედრო მოსამსახურეებისა, ვინც ეს ბიჭები ბრძოლის ველზე დატოვა. და აი მერე ვნახოთ, როგორი საუბარი იქნება. ნახავ ერთი რამდენი დრო დაჭირდებათ ამ გვარსახელების შესაკრები. გვარსახელებს ისინი ვერ იტყვიან მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს განცხადებაც, რომელიც გიორგი ვოლსკიმ გააკეთა, მოკლევადიან ეფექტზე იყო გათვლილი, რომ ამ მრჩეველი დაემშვიდებინათ. აი ბატონო აკი, ახლა თქვენთან გადმოვალ უკვე შემდგომი კითხვით: ვინ გვესაუბრება ლაჩხულად წაგებულ ომზე და საერთოდ რას ან ვის განასახიერებს თორნიკე რიჟვაძე? ისრო ხო ჩვენ ამდენი ხანი ვახსენებთ იმ ტერმინებს, რა ტერმინებიც მათმა შემოყარეს, ხო, ჩვენს საინფორმაციო სივრცეში. უკვე ეს მიმასწავლებელია იმის, რომ ისინი ქმნიან დღის წესრიგს. ეს შეგნებული ნაბიჯია და ეს არის პასუხი ევროკავშირზე: არ მოგცემთ კანდიდატობას, არ მორჩება პოლარიზაცია. დიახ, პოლარიზაციის ახალი ფაზა დაიწყეს და ეს პოლარიზაცია გრძელდება. აქამდე თუ იყო ეს მხოლოდ ნაცმოძრაობასთან მიმართებაში, ეხლა კიდევ უფრო გადაყავთ სხვა თემები და რაც შეიძლება დიდი სეგმენტი უნდათ ჩაითრიონ ამ დაპირისპირებაში საზოგადოების. არტოვებენ არაფერს, ამათვის წმინდა არაფერი არ არსებობს. ვინ გველაპარაკება? რა თქმა უნდა, გველაპარაკება რუსეთი. ვისი პირით? ამას უკვე მნიშვნელობა არ აქვს. ეს გვარები ხო ნომინალური არის. ჩვენ ვიცით, რომ რუსული პროპაგანდა არის ამათი ნამდვილი გვარი და სახელი, და ჩვენ ვიცით, რომ ესე იგი პრემიერად, დეფაქტო პრემიერი ფაქტობრივად ჩვენი დადის და არც ერთ უცხოთ ქვეყნის ტრიბუნას არ ტოვებს ისე, რომ პუტინის გზავნილი არ გააგზავნოს, ხო? რომელიც არის დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისათვის, და ესენი ამას აკეთებენ მიზან მიმართულად და გეგმა ზომიერად, რა. თუმცა ერთია თქვა, რომ მე არ მინდა ევროპული მომავალი და თქვა, რომ მე რუსეთთან მინდა, მაგრამ ბატონო აკი, აბსოლუტურად სხვა მასშტაბის მოვნებლობა და დანაშაულია შენს დაღუპულ მეომრებზე, ადამიანები, რომლებიც გვიცავდნენ მაშინ, როდესაც ჩვენ სახლებში ან უსაფრთხო თავშესაფრებში ვიყავით, ახლა მათ ლაჩრები ეძახო? ეს ხო წარმოუდგენელი სისაძაგლეა. დიახ, და შეგნებულად მიდიან ამ წარმოუდგენელ სისაძაგლეზე, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი იყოს აღშფოთებული, რომ ემოცია მოერიოს რაციონალურ აზროვნებას. ამაზეა ეს გათვლილი. ეს ჩანაფიქრია ესეთი. ესენი კიდე გააგრძელებენ ამას და უარესი იქნება. სხვათაშორის, რიჟვაძეს რო არ ეხსენებინა ამ კონტექსტში და შეურაცხყოფა არ მიეყენებინა ჩვენი მეომრებისთვის, ეს დაღუპული ჩვენი გმირები, რომლებმაც თავი გაწირეს ქვეყნისათვის, თუ ის მუნდირის მატარებელი ოფიცრები, რა, ისე არა ვართ შეურაცხყოფილი? ის არ არის შეურაცხყოფა, რომ ამ ხელისუფლებას ვიტანთ ამდენი ხანი, ხელისუფლებამ, რომელმაც აბსოლუტურად ყველა მიმართულებით შემოატრიალა ჩვენი, ესე რა ქვია, რის გამოც ვიხოცებოდით და ბრძოლობდით ეს 30 წელიწადია? ეს საკმარისი არ არის? ის სანამ ამ განცხადებას გააკეთებდნენ და ესეთ შეურაცხყოფას მოგვაყენებდნენ ყველას, ცოცხალიან, დაღუპულიან, ისე გმირიან, არაგმირიანად, ამ ქვეყნის ყველა მოქალაქეს, ვისაც კი, ეს ხო არ არის მარტო გათვლილი ერთ ვიწრო სეგმენტზე? ეს ხო მთელ ერს მოაყენეს შეურაცხყოფა, ხო? და ამაზე ნაკლები შეურაცხყოფები აქვთ მოყენებული?
მაშ რაშია საქმე, ხო? საქმე იმაშია, რომ ეს შეურაცხყოფა გაგრძელდება. ეს დამოკიდებულება გაგრძელდება, სანამ ეს ხელისუფლება გვეყოლება და ჩვენი ამოცანა სულ სხვა რამეა ახლა. კი არ დავიწყოთ როგორც აი უკან მიყოლებული ლამპარი, რომ ჩვენ ამათ გადმოგდებულ რაღაცა ნარატივებზე ავშფოთდეთ და სათითაოდ ვიაროთ, ხო? ჩვენ სადუნაისა ვქნათ დავამთავროთ ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი სრულდება, როდესაც ამ ხელისუფლებას უშვებ და ძალაუფლებას ართმევ. რა თქმა უნდა, ესე მოიქცეოდა ოცნება, აბა რა, 90% რო შენი წინააღმდეგია. ის რომ მთელი სტრატეგიული მოკავშირეები შენი ისინი არიან, უკმაყოფილოები არიან იმ ნაბიჯებით, რასაც შენ აკეთებ, იმიტომ რომ რა განაცხადით ჩვენ გქონდა აქამდე გაკეთებული 30 წლის განმავლობაში, ყველაფერს გადაუხვიეს. არა ინტერესებს ამაც არც დემოკრატია, არც ევროკავშირი, არც ნატო და არაფერი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ისინი ძალაუფლებას კარგავენ. ამათ ჭირდებათ ძალაუფლების შენარჩუნება და ამ ძალაუფლების შენარჩუნების სათავე არის კრემლი. რა თქმა უნდა, ისინი ატარებენ კრემლის ინტერესებს, რომ ძალიან კარგად და მშვენივრად კომფორტულად იცხოვრონ და ძარცვონ ეს ქვეყანა. ზუსტად იგივეს აშენებენ, რასაც აკეთებდა პუტინი და რასაც აკეთებს პუტინი. მიკრომოდელს აწყობენ საქართველოში და არგენტინა თუნდაც აქციონ საქართველო იმისი, რა ქვია, ნაცისტები რო გაიქცნენ მეორე მსოფლიო ომის მერე, ესე უნდათ რომ აქ სათბურის პირობები შეუქმნან რუსულ კაპიტალს და რუსეთს და შემოატრიალეს აქ რუსეთი და დაღუპეს ეს ქვეყანა, იმიტომ რომ ერთია რომ რუსეთს პოლიტიკური ამბიცია გაუჩინეს და შემოიყვანეს ხელჩაქნეულ რუსეთს, რომელიც შეგუებული იყო, რომ აქ მეტი ნატო უნდა ყოფილიყო და ჩვენ ნატოში ადრე თუ გვიან ვიქნებოდით. აი ამაზე შეგუებულ რუსეთი ხო შემოიყვანეს პოლიტიკურად და ეხლა მეტიც ისინი კაპიტალს ადებინებენ აქ და ფინანსებს ადებინებენ, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ რუსეთი უფრო აგრესიული გახდება ჩვენს მიმართ და საზღვრის განახლების პროცესს ხედავთ, რომ კეთილ მოაწყონ 256 მილიონს ხარჯავს მთავრობა ამაში, ესეც ვიცით. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი მიბმა ხდება. ეს ყველაფერი იქნება მიბმული საქართველოს რუსეთზე. ეხლა რა შეიძლება გამოსავალს ხო აქ მარტო იმითო ხო არ შევიკრიბეთ, რომ ავშფოთდეთ. გასაგებია ეხლა რომ ვინმეს რა ის არარაობა ადამიანი, რომელიც მართლა მესიჯი დღებულობს და გაბედავდა, ეხლა ვინმეს ჯერა ილუზია აქვს, რომ რიჟაძემ გაბედა და თავისი აზრი გამოთქვა, მათ აზრები არა აქვს. იმათ მოძდით მესიჯები. მაგათი აზრი არის მესიჯი. სამთავრობო მესიჯი, რომელსაც ყველა მანტრასავით ყველა ფენა იმეორებს. ზუსტად ეგ გააკეთა პუტინმა და მაგას აკეთეს. იმიტომაც დაიღუპა რუსეთი, როგორც სახელმწიფო დაიღუპება და განადგურების გზაზეა, რომ ზუსტად ეგეთი აზროვნება, ეგეთი მართვა, ეგეთი მენტალობა, განსხვავებული აზრი არა, მსჯელობა არა, დემოკრატია არა, აი ეს რომ უაწყეს, ესენი ზუსტად იმას აწყობენ და ღუპავენ. ნაბიჯი მიყვებიან საფლავში. კითხვა ბატონო, აი იქამდე იცით რა უნდა ვკითხო? როდესაც ასეთი განცხადებებია, პასუხი საჭიროა, იმიტომ რომ საინფორმაციო ომის პირობებში ვართ, ხო? ქართულ ოცნებას აქვს აბსოლუტური რესურსი და თვით მოგერიების რეჟიმში არის მედიაც, ოპოზიციაც, ყველა ადამიანი, ვის მიზანში ყავს და ანუ ამ შემთხვევაში არის თუ არა ეს გზავნილი დამწკუნველი ფაქტორი ჩვენი ჯარისთვის, მოქმედი ჯარისკაცებისთვის, რომლებმაც ეს ქვეყანა უნდა დაიცვან, თუ ამის საჭიროება დადგება, ვინაიდან ჩვენ ყავს მტერი, ჩვენ განგრძობადი ოკუპაციის და მცოცავი ოკუპაციის პირობებში ვცხოვრობთ. აი რა განაცხადი იყო ეს ჯარის მოსამსახურეებისთვის? ჩვენ ახლა წესით უნდა იყოს პროტესტი და უნდა გამოვიყვანოთ თავდაცვის მინისტრი და გაერთიანებული შტაბის უფროსი და მათ გავაკეთებინოთ განცხადება. დიახ, ღირსება ჩვენი გმირების, დაღუპული გმირების და ღირსება ომში მონაწილე ფორმიანი ვაჟკაცების არის დასაცავი და ვალდებულები არიან ისინი განცხადება გააკეთონ. ეს ერთი. მეორე, გამოსავალი რაზეც არის ლაპარაკი, ეს არის თავარი, არის დიალოგი. პირველ რიგში ოპოზიცია, პროდასავლური ოპოზიცია, მნიშვნელოვნად არა აქვს ვინ ვისი და რისი სიმპათია აქვს, უნდა დავსდეთ და პირველ რიგში დავიწყოთ დიალოგი. ეს უნდა იყოს ნეიტრალური ადგილი და პირველი უნდა იყოს დიალოგი. დიალოგი უნდა იყოს მხოლოდ ერთი მიმართულებით. რა არის გასაკეთებელი, ყველამ ვიცით. გასაკეთებელი არის ოცნება, არის გასაშვები არჩევნებით. ეხლა შემდეგი თემა არის როგორი არჩევნები. არჩევნები უნდა იყოს გამჭვირვალე, არჩევნები უნდა იყოს ისეთი, რომ ოცნებამ ვერ შეძლოს გააყალბოს ეს არჩევნები. ეს ხო ვიცი. სხვანაირად რომ ოცნება 24-ში იქნება თუ როდის იქნება, პირდაპირო გააყალბებს ამ არჩევნებს, ეგეც ხო ვიცით. ამიტომ ძალისხმევა ესე იგი გასაერთიანებელი, რომ გადაიდგას კონკრეტული ნაბიჯები, გამჭვირვალე პოლიტიკა უნდა ვაწარმოოთ, არანაირი კულუარებს ესე იგი ზურგსუკ
უკან საზოგადოების არანაირი მოლაპარაკებები პირველი ღია გამჭვირვალე საზოგადოებისთვის უნდა ვაწარმოოთ პოლიტიკა რომ ხალხის ნდობა აღდგეს ოპოზიციის მიმართ და მეორეც კიდეც უნდა შეიქმნას ახალი პარტიებიც რომ ის ხალხი რომელიც არ გამოდის და რომელიც პირდაპირ კვლევებში ჩანს რომ არავის არენდობა რომ იმად გაუჩინოთ კიდე ნდობის ფაქტორი ამ ახალი მოცემულობის მიმართ რომ რა შეიძლება მეტი ხალხი იყოს ჩართული პოლიტიკაში და ვაიძულოთ ეს ოცნება რუსული ოცნება რომ დავაბრუნოთ პოლიტიკურ სივრცეში რომ წარმართოთ არჩევნები გამჭვირვალე ნორმალური კონკურენტუნარიანი არჩევნები და მესამე ჩვენ კიდე უნდა მივახციოთ იმას რომ ჩვენ იმ ილუზიიდან არ უნდა გამოვიდეთ რომ ჩვენ ნორმალურ სიტუაციაში ვიმყოფებით ჩვენ ვართ კოლაბორაციის რეჟიმში ჩვენ გვყავს კოლაბორანტი ხელისუფლება და უნდა მივახციოთ იმას რომ ევროკავშირის ეგიდის ქვეშ მოხდეს ეს არჩევნები რომ გარანტიები მივცეთ ჩვენ მოსახლეობას რომ ისინი რომ თამამად ესე იგი გააკეთებენ თავის განაცხადს და მისცემენ ესე იგი არჩევანს გააკეთებენ რომ ის იქნება დაცული და არანაირი ესე იგი რეპრესიების ქვეშ ეს ხელისუფლება მათ ვერ მოა. აი ეს თემები გვაქვს ჩვენ ოპოზიციას გადასაწყვეტი და ეს ნაბიჯები გვაქვს გადასადგმელი იმისათვის რომ აუცილებლად გავისტუმროთ კოლაბორანტი ხელისუფლება. კოლაბორაცია ამ ქვეყანაში არის დასასრულებელი და პირველი ხელისუფლებაში რომ მოვალთ უნდა მივიღოთ კანონი კოლაბორაციის შესახებ. დიდი მადლობა და თქვენ უკვე უპასუხეთ ჩემს იმ კითხვას, რომელიც მქონდა, ამიტომ ბატონ ზაზასთან ერთად შევაჯამებ ხო დღევანდელ გადაცემას, აი ერთიანობა და მიხეილ სააკაშვილის გზავნილი ყო ამ კონტექსტში ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აქტიურ პოლიტიკურ ველს ის უბრუნდება საქართველოში და ის იქნება ჩართული ყველა პროცესში და ერთობის იდეა მათ შორის პირველ რიგში, რომ დაიწყოს ეს ერთობა პარტიაში. აი თქვენთვის როგორი გზავნილი ყო ის რა განცხადებაც დღეს წერილობით გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა და თქვენ რა შეხედავთ ბატონო ზაზა გამოსავალს? სანამ გიპასუხებდეთ ამ კითხვაზე, საკმაოდ ისე მოცულობითი კითხვა და მე შევეცდები მარტივად გიპასუხო, მანამდე ვიტყოდი ამ წინა კითხვაზე, რომელიც ბატონ აკიას დაუსვით, რა შეეხება მოტივაციას თავდაცვის ძალების. ბატონ აკიას კარგად მოეხსენება ეს, მაგრამ შეერაღებული ძალები უფრო კომფორტულია სახსენებლად, დღეს თავდაცვის ძალებია. ზუსტად ვიცი როგორი შეურაცხყოფილი არიან ამ წუთში ისინი, ზუსტად ვიცი ეს, ზუსტად ვიცი რა მოტივირებულები არიან და აქ უნდა ერთი რაღაცა გავუმიჩნოთ. მათი პოლიტიკური ხელმძღვანელობა და მათი მოტივაცია ერთმანეთთან არაფერ შუაში არ არის. ეს მე აი აქედან მივმართავ მათ და არანაირი არ წარმოიდგინოს მე რომ აი პოლიტიკოსი ზაზა გოგავა მიმართავს ახლა ფორმიან ხალხს რომ აი რაღაცა ვიღაცას არ დაეკვირდება. უბრალოდ კარგად გაათვითნობიერონ თავისთავში ის ნაბიჯები, რაც მათ პოლიტიკური ხელმძღვანელობა აკეთებს დღეს. ეს იქნება საერთაშორისო სარბიელზე, ეს იქნება ევროატლანტიკური მიმართულებით. მე ვარ ის ადამიანი, ვინც აცხადებს, რომ ყველაზე მეტი ნატო საბედნიეროდ დღეს დარჩა თავდაცვის სამინისტროში ჯერჯერობით. ეს არის თავდაცვის ძალები ფორმიან ადამიანებში. სხვაგან ნატო არსად აღარ არის ამ ქვეყანაში. ნატო უნდათ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას, რომლის აზრსაც არ ითვალისწინებს ჩვენი ხელის, ჩვენი ქვეყნის ხელისუფლება, ეს ფაქტია. ერთი უნდა მოსახლეობას მეორე სიგნალი მიაქვს, ასე ვთქვა, ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებას რა პასუხი ექნებათ ამის შემდეგ, ეხლა როდესაც ჩავლენ ისინი ვილნიუსის სამიტი არის მოახლოებული, რა პასუხი ექნებათ ამის შემდეგ ამ ყველაფერზე, ეს მათი პასუხგასაცემი, მაგრამ არ შეცხვებათ მათ ამით, ამიტომ ვიძახიო. მოტივაცია იქ არსებობს და ნებისმიერ დროსაც ქვეყანას დაჭირდება, ისინი დაუდგებიან ქვეყანას გვერდზე და მტერს როგორც ებრძოდნენ აქამდე, ისე შეებრძოლებიან, ეს მათ სამაყოც მინდა ვთქვა. ეხლა რაც შეეხება იმ კითხვას, რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის გაერთიანებას, ბატონ აკო მინაშვილს უსმენდი ეხლა და ნუ არაფერი არ მინდა ეხლა პინგ-პონგის რაღაცები წამოვიწყოთ, პირიქით ვიძახით. ამაზე მეტი საკითხები გვაქვს, ამაზე უფრო რთული საკითხები გვაქვს გადასაწყვეტი. მე მათ პირდაპირ კიდე ერთხელ მინდა უთხრა, როგორც ერთ-ერთმა წარმომადგენელმა ნაციონალური მოძრაობის, რომელიც ამ არჩევნების შემდეგ მივიდა პარტიაში. და არეგონოს არავის რომ მე ვიტყვი იმას, რომ იცი აქამდე რა არსებობდა იქ, მე არ მაინტერესებს პასუხისგებლობა, მე ეგეთი ადამიანი არავ. მე პასუხისგებლობას ვიღებ იმაზე, რაც მანამდე იყო იქ, რაც ეხლაც არის. როდესაც ხარვეზებზე ლაპარაკობენ, ხარვეზები რო იყო იქ და ამას გასწორება უნდოდა, ხო ამიტომ იყო ის არჩევნები და ამიტომ მოვიდა ახალი მენეჯმენტი, რომ ამ ხარვეზებს გაუმკლავდეს და პირდაპირ ვიტყვი თქვენ კითხვაზე პასუხს, რომ თუ გვინდა ჩვენ
Ai gadauțuitot, am ხელისუფლების გაშვება politicida. Cererti, ჩვენი გამჭვირვალეობა უნდა გავაკეთოთ, მეტი კონტაქტი უნდა გქონდეს ხალხთან და ხალხმა არ უნდა წარმოიდგინოს ის, რომ ამა თუ იმ პარტიას, ეს დიდი ოპოზიციური პარტია იქნება, პატარა ოპოზიციური პარტია, რა თქმა უნდა, საუბარი მაქვს პროდასავლ ოპოზიციურ პარტიებზე, ხალხმა არ უნდა იგრძნოს ის, რომ ისინი ჩვენ მხოლოდ საარჩევნო თუ ჭირდება და მე არ ვჭირდება. აი მის თამაჯილება დამსჭა ბატონო ზაზა აკოს ინტერვიუდან, რომ თითქოს ძველი მენეჯმენტი ელოდება შემხვედრ ნაბიჯს, პირველ ნაბიჯს ახალი მენეჯმენტისგან, რომ დაიწყოს პარტიის დალაგება, დამშვიდება, გაერთიანება. ანუ ეს რესურსი არსებობს, იმიტომ რომ თქვენს ეს რესურსი არსებობს. ამ კითხვიდან იმიტომ არ მივდივარ, პასუხი არ მაქვს. ეს რესურსი არსებობს. არსებობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის და აქამ გაითვალისწინოს ყველამ, ძველმაც, ახალმაც და აწმინდა პარტიაში ნაცმოძრაობა არ არის. ის არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ამ სიტყვას პატივის წინ. Arsebos resursi, დღეს უფრო მეტი ოფისები არსებობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, ვიდრე აქამდე არსებობდა. ყველა სიკარი ღია. Არავის არ უხურავ ჩვენი კარს, ერთმანეთს ვიცნობთ, ძალიან ისეთ თბილი სიტყვებით ლაპარაკობდა ჩემს მიმართ. Ხო, და ნებისმიერი ადამიანი ვინც არის, ერთმან მეგობრობენ ერთმანეთში, იყო ერთი რაღაცა მინდა ყველას უთხრა. გადადონ პიროვნული წენები. ცივი წყალი დალიონ რესივერიდან ან მაცივარიდან გამოიყონ ბევრი ცივი წყალი, არსებულმა მენეჯმენტმაც, წასულმა მენეჯმენტმაც და დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რაც არის ჩვენი მთავარი საკითხი. მოვიცილოთ ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნება ხელისუფლებით. ხა რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილს. ხო, მისი ფაქტორი. რა თქვია მისი ფაქტორი? როდის არ იყო მისი ფაქტორი? ვინმე სხვა პოლიტიკოსის ფაქტორი იყო ამ ქვეყანაში და მიხეილ სააკაშვილის ფაქტორი არისო? არა, მე გულისხმობ მიხეილ სააკაშვილის განაცხადს, რომ მე აქტიურ ქართულ პოლიტიკაში ვბრუნდები, იმიტომ რომ ის ხომ ამბობდა, რომ აი მცირე პაუზა უფრო უკრაინულ თემებზე ვარ გადართული. ანუ ეს არის თუ არა მნიშვნელოვანი იმ ნაციონალური მოძრაობისთვის, რომელსაც აქვს გამარჯვების ამბიცია და ამბობს, რომ კი, ყველაზე დიდი ელექტორატი მას ჰყავს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას არა მარტო გამარჯვების ამბიცია აქვს, შესაძლებლობა აქვს. გამარჯვების, რა თქმა უნდა, ყველა იმ პროდასავლური ოპოზიციურ პარტიასთან ერთად და ამას ნაციონალურ მოძრაობას არაზუსტ არ გაურბის, მაგრამ ის რომ დამატებითი мотиваცია ყოველთვის ესეთი ზომის და დონის ლიდერის ესეთი განცხადება, ეს ფაქტია. ამიტომ კი არ მივესალმები, ჩვენ ყველა ჩვენთანგანა ვიცით, რომ ის არც არაზდროს წასულა იქეთ. ხო, გეთანხმებით, რომ აქტიური, პასიური რეჟიმი, ანუ ჩი ვხედავთ მის თავგანწირულ ბრძოლას პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ. ის ადამიანი პუტინის ბრძანებით, მიხეილ სააკაშვილს ხო არ გონიათ ვინმე ბრძანებს, ხო არ გონიათ ქართული რაღაცა სასამართლოს გადაწყვეტილებით წისის. აქ სასამართლო არ არსებობს. არ არსებობს აქ სასამართლო. როდესაც უმაღლესი მთავარსარდალი მიხეილ სააკაშვილი სასამართლოზე იძახის, რომ გამოიძახონ მისი ბრალდების მოწმე სასამართლოში და ერთი წელი ამას განჩინებას არაძლევს მოსამ, რას ნიშნავს ეს? დაცვის იმაზე ხო არ არის მოწმეზე ლაპარაკი? არის ბრალდების მოწმეზე საუბარი, ხო? ხედავთ რა, სად არის, სად მივდივართ, საიტკენ მიყვავს ეს ყველაფერი. მისი ბრძოლა არის იდეისთვის ბრძოლა. ბევრს წარმოუდგენია, რომ აი იქ იჯდეს კაცო, კაცურად იჯდეს. გავემეორებ ბატონ მამუკა ყურაშვილი გენერალის სიტყვებს, ქურდობა კი არ უნდა იგიდან რომ გამო. პოლიტიკოსია ეს ადამიანი და ეს არის პოლიტიკური ბრძოლის წესებია ესეთი. გაიგოს ეგ ყველამ, გაიგოს ამომრჩეველმა, გაიგოს საქართველოს მოსახლეობამ, რომ მიხეილ სააკაშვილი კრიმინალი არ არის და იქიდან პლუს ერთი კრიმინალური სტატუსით არ გამოვა. იქიდან გამოვა როგორც პოლიტიკოსი, შევიდა პოლიტიკოსი და გამოვა როგორც პოლიტიკოსი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა და კი მიხეილ სააკაშვილმა თქვა ასევე ასეთი რამ, რომ მე მინდა ყველა ჩემს სასამართლო პროცესს დავესწრო, თუ ეს ნებართვა იქნება, ძალიან მნიშვნელოვან გზავნილებს ნამდვილად მოვისმენთ, თუ ქართული ოცნება ისევ არ შექმნის რაიმე ხელოვნურ ბარიერს. ზაზა გოგავა, აკია ბარბაკაძე ხობნან ჩვენს კითხვებს, მადლობა სტუმრობისთვის და მადლობა პასუხებისთვის. ამით დღის სტუმრის ეს ნაწილი დასრულებულია. ჩვენ ვსაუბრობდით ქართულ ოცნებაზე, რომელიც ქვეყანას ღალატობს და შეურაცხყოფს ყველას, და ვსაუბრობთ ამ გუნდის ძალიან სამარცხვინო გამოვლინებაზე, რომელსაც ქვია თორნიკე რიჟვაძე. ერთმანეთს შეხვდებით რამდენიმე საათში. დროებით.